Sağım şuzu bir seçim o cürpası mı gobre bu. Me bu utmulad böyle oldu diye bende şey kadar aspoyanta, radgan et. O el işe kadar rahat saklas mı zeyas. Cirti bir mzade bir tüken tüzde, bir rahat sebep şu bir kovi. Tam yoruz, mahara şu tüken tam da bir sağıbro. Martelye bir rakat otmagram, çarmı mitgeba, ramdeyin tüken gani, aklazi sekrantan da çemi rahat sağıbris Володин ще. Диди мадлоба, ам пата ви се мизгам. А, па, па, та шахди, ма пати, че му джир пасе бо. Ай, ваде, ки да ше задава. Ахла ви гасурис, па, та, апарат. Опа. Кавърче, лот. Ki kalak çevir. Hadi ayıs var mı şimdi sunas? Ara denşi çartulir var ayıs uşlis. Ara ne dajı da iba da. Ne da bu etene. Söz yana periye. Bu dişi bu uxadut. Bu uxadut. Ki? Kamur tuli ya? Ti to ti tam rigora. Por saat ti raz dajte. Всё, кавак тебе, вот мы гони все каргат ик. Хо. Будешь мой тут хочешь наши? А тогда технику ригаугро мохта да гамосохта. Чун вапузнебт ძალიან შვენიერს და ეროვნულობით სავსე მოძრაობას, რომელსაც ჰუმანური საქართველო უწოდეთ. სწორედ ამის ფარგლებში მიმდინარეობს ეს ჩვენი შეხვედრები ჩმუჯერფასო მეგობრებო თქვენთან, მასწავლებლებთან. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ თქვენ ახლოს მიიტანოთ გულთან ჰუმანური პედაგოგიკის იდეები და რამდენად შესაძლებელია ეს თქვენ ცხოვრების პრაქტიკაში გაატაროთ. ამით თანდათანობით სკოლა ჩათვება, სიყვარული დაისადგურებს, სიკეთე დაისადგურებს, სკოლაში ბავშვებს გაუხარდებათ, თუ ბედნიერებაც უფრო და უფრო მოახლოვდებათ თქვენთანაც და მათთანაც. აი ამას ეცვლება ჩემი საუბრები. შეგახსენებ ცოტა რაღაცას. პირველ შეხვედრაზე მე თქვენ შემოგთავაზეთ ჰუმანური პედაგოგიკის დაშვებანი. ალბათ ეს გაახსოთ. ჩვენ დავუშვით, რომ ნამდვილად არსებობს ღმერთი, ეს ვირწმუნეთ. ვირწმუნეთ აგრეთვე, რომ ჩვენი სული უკვდავია და ვირწმუნეთ აგრეთვე, რომ აი ეს ცხოვრება, რომელიც ჩვენ ამ დედამიწაზე მოგვეცა, რაღაცა მიზნით გვეძლება ჩვენ, არა შემთხვევით. ხო, აი ეს სამკვდედრო შეკრად, ერთ მხარეზე ერთ გვერდზე დაეწერება ღმერთის არსობა, მეორე მხარეზე გვერდზე დაეწერება სულის უკვდება და მესამე, ესე იგი, ფუძე იქნება მიწერი ცხოვრების ააზრი. Ay es samkutadi şevkari çön daşı bebis meşu obit. Ama ödürüz tüküit vinariz bavşi. Albat gagaksın ebtek, albat gavsut, gagaksın ebt. Bavşi yariz moğlina çön çore başı. Mas muaks tavisi mizani, tavisi çore bizgisa, misiya da maşi çanırgulia ama ödürüz sulis usazuro şesad zedeblo bani. Amrigat, თუმცა ველი წუზრო ბავშვს არ ეყურება, არ ეს მის ცუდია, ჩამორჩენია და სხვა, ეს არ იქნება სწორი სიტყვი, რადგან ბავშვები ასეთები არ არიან. ხოლო ჩვენ პედაგოგიკა გვინდა მონახოთ ისეთი, რომ მივახვედროთ ყველა ბავშვი თავისებურია და ერთი და იგივე პედაგოგიკა, ერთი და იგივე სიტყვა გზა ყოველთვის ყველასთან არ გამოგვადგება. აი ასეთია ბავშვის ჩვენი ხედვა. Şimdiki meore saubarze me şevetsade amexna tkuentvis avtoritaruli pedagogikis nu gamolinebani rogoria is tavisi arsites protsesebi bavshtan urtiertobani masabdes buneba rogor gokhateba bavshis buneba rogor gokhateba sartot gakvetilebda svangvari da shevetsade daminakhvebina rom es protsesi nu manki gagzarda chvens mets avtoritaruli pedagogikis shvili var magram ეს პროცესი მოძელდა. თაობა მოვიდა ახალი, პედაგოგიკა კი ძველია. ამრიგად ჩვენ წინაშე დგება კითხვა,
რავკნათ ამახალ თაობას ისევ ძველი პედაგოგიკით მივხედოთ თუ შევცვალოთ ჩვენი პედაგოგიკა იმიტომ რომ ბავშვებს ვეღარ შევცვლით ბავშვებს იმიტომ რომ ჩვენ თავი დაიცოთ ჰიპერაქტიურები დავარგვით ცელკები მოუსვენრები თანაც და მივაბრალოთ რომ ეხლამდე ბავშვებს არაფერი არ უნდა მარტო გართობა უნდა და სხვადასხვა და აი ყველაფერი ამით თითქოს და ჩვენი ავტორიტარული პედაგოგიკა გვინდა გავამართოთ მაგრამ მე იმედი მაქვს რომ თქვენი მეშვეობით ყოველ შემთხვევაში თქვენ ცხოვრება პრაქტიკაში ამ ავტორიტარულ პედაგოგიკას ნელ-ნელა მოუწოდებთ მადლობა გადაუხადოთ მას ჩვენს მასწავლებლებს რომელმაც ის გააკეთეს რაც იცოდნენ ისე გააკეთეს როგორც იცოდნენ რომ სხვა ცოდნათ შეიძლება სხვა გაეკეთებინათ მაგრამ მათთან ჰუმანურ პედაგოგიკაზე ლაპარაკი მაშინ არ იყო ამიტომ ნუ დავდებთ ნურავის ბრას ნურც მშობლებს რომელმაც შეიძლება რაღაცა დაგვაკლდეს ნურც მასწავლებლებს იმიტომ რომ ისე ვიმორებ ჩვენ მივიღეთ მათგან რათმაც მათ შეეძლო ჩვენთვის მოეცათ ამრიგად ქედი მოუხარდა ჩვენს აბზრად მასწავლებლებს დიდი ბაგბადობა ვუთხრათ და შევხედოთ ჩვენს პრაქტიკას გავაგრძელოთ ეს ტრადიციები თუ დრო არ რომ ჩვენ განახლებული ცხოვრებით მიუდგეთ ბავშვების აზრდასა და განათლებას აი ეს აზრები რომლებიც ჩვენ წარსულ მეცნიერებაზე განვიხილოთ ახლა კი რა მინდა თქვენ შემოგთავაზოთ აი ამ ჩვენს სამკუთხედში ჩვენს დაშვება და სამკუთხედში რა ისე აი გიჩვენებთ ხედით აი ეს საფუძველი ნიშნავს ჩვენს მიწერ ცხოვრებას მე მინდა თქვენ გაგიჟეროთ აზრები ცხოვრების აზრის შესახებ რა არის ცხოვრების აზრი ჰუმანური პედაგოგის თვალსაზრისით იქნება თქვენც კივი აზრი გაქვთ რასაც მე გეტყვით იქნება თქვენ სხვა აზრი ქონდა და ეს მოიწონოთ რასაც ახლა მე მოგახსენებ ან იქნება თქვენ უკეთესი გაქვთ და მაშინ ის დაიტოვეთ რაც გაქვთ მაგრამ საუბარი ცხოვრების აზრზე რაღაცა კარგს გვაპოვნინებს რა ჩაგვაფიქრებს ერთხელ კიდევ გადავხედოთ ჩვენს თავს სურგზაზე ვდგევარ თუ უნდა რაღაცა შევასწოროთ ჩვენი ცხოვრების გზებზე ამრიგად აი ეს საკითხი ცხოვრების აზრი ვიდრე საუბარში ვუდგებოდე მინდა რამდენიმე კითხვა მოგცეთ ჩაიწერეთ ეს კითხვები იფიქრეთ ამ კითხვებზე და თქვენში მონახეთ პასუხი ამედროს პასუხი შეიძლება ეძებოთ ჩემს საუბარშიაც პირველი კითხვა თქვენი აზრით რატომ მოგვავლინა უფალმა ამ ქვეყნად მე ჩემ თავს შეადგენ ხოლმე ამ კითხვას მართლაც და რატო ვარ გაჭი რატო გავჩნდი და რატო ვცხოვრობ ამ ქვეყნად რა იყო ამის მიზეზი თუ არაფერიც არ იყო მიზეზი უბრალოდ ჩემი მშობლების სურვილი იყო რომ შვილი ხოლოდა და გამაჩინეს მე ეს იყო თუ მე თვითონ და გავჩენილიყავი ჩემ მშობლებთან თუ სხვასთან გავშტებოდი არ ჩვენ რომ უნდა გავჩენილიყავი რომ მიმოღო სხეული და რაღაც მექნა ამ ცხოვრებაში ამრიგად პირველი კითხვა თქვენი აზრით რატო მოგვავლინა უფალმა ამ ქვეყნად მეორე კითხვა გაქვთ თუ არა თქვენ ცხოვრების აზრი თუ გაქვთ მოდი ასე მოიქცეთ ახლა მე გიკარნახეთ წინადადების დასაწყისს და თქვენ დაასრულეთ ეს ძალიან მარტივია ეს ჩემი ცხოვრების აზრია შეიძლება ეს და მიუწერეთ რა არის თქვენი ცხოვრების აზრი შემდეგ როცა ჩვენი საუბრები დასრულდება აბერტი შეხედეთ დაემთხვა თუ არა ჩემი და თქვენი აზრი ერთმანეთს თუ დაემთხვა რასაკვირველი ეს ძალიან კარგია თუ არ დაემთხვა ესეც კარგია ხო გავერკვევით ჩვენი დავიტოვოთ თუ სხვა ის ამირჩიოთ რომელსაც მე თქვენ შემოგთავაზებ შემდეგი კითხვა ცხოვრობთ თუ არა თქვენ თქვენი ცხოვრების აზრის შესაბამისად ესე იგი ცხოვრების აზრი უბრალოდ გაქვთ და იცით რომ ეს აზრი გაქვთ თუ იმ აზრით აგებთ თქვენს ყოველდღიურ საქმიანობას სამუშაოზე იქნება ეს სკოლაში გაკვეთლების ჩატარება იქნება ეს კოლეგებთან შეხვედრა მაღაზიაში შეცვლა თუ სხვაგან იმიტომ რომ ცხოვრების აზრი ყველგან და მოქმედებთ სადაც არ უნდა ვიყოთ ხო ამრიგად ამ ცხოვრების აზრის შესახებ ვიცით რომ გვაქვს თუ ამ ცოდნით ცხოვრობთ
ay sarış şemi kitkar. Ta ki de verti, çamucur pası bu çay içeri tesats, ragan suheba, çorubis azırsa da çorubis mizas şoris. Erdi de gibi es, ne ba çorubis azıranı çorubis mizani tu es, ori suhada suha ramaris. Amrigat metkonuka kitkabı mogetsit, ahla, şemok tavazet, çems pikreps, çorubis azırış şesahet. Mes çemi daskunebi didi xaniye şevimuşave darugit rat martali zalyan didi xaniye am tsxorebis çemi tsxorebis azirs kide tsxorob miom bu çemi tsxorebis azirs mixevitebti magram es marto çemi ar aris me zalye beor tsqarovshi vezebe tsxorebis azri rasamobden filosofosebi rasamobsam shesagebe religiya rasamobet suleri mozgrebis avtorebi beori vigitxe beori vezie çem tavshiats vezie Marta zaratu aram koğnat ramin da bolos da bolos me am koğnaze miviğo an çaviğo akedan mer. Ara da qola perma ama didi xaniye çamumitqaleba azri. Çorebis azri. Şimdi gavdekidem teli çemi çoreba rogorç ki şemezlo daukemdebare çorebis azris. Da dğemdi ase modi var. İçi sulsulobrom qoil çemi şoqodra aydığma deli çemi saubaris tkuentan. Ani sırasında dres vakete, çünkü patır eklesesi şevedi tu, ağır çünkü ak halk şudaya bıdık şimdi astumre biz mogu idne çınaka, maş ola peramashi, çorur biz azri, xorçelde ba tuara, ragatsa sat certi, kompüter şey çevi kede, ay ase, çorur biz azri, çemi mudmuad gamçu alavi, çemi ter, çemi çorur biz gamçu alavi, asat kat ideye kahlat, ay ase utsilob me Çemi çorebis azri sinavlet vakciyo. Tukenc ase ikçevit tu ara. Akhla gitkha, ratom davibadet am kveqnat. Mi ase meçune borumu, gmertma çuyen, da sertot, çoçxalmatsam, dedamitsase, ragatsa mivlinebit gamokutsana, mogvavlina. Da titkhoza gitkhra, tukenik tsakhvalt droebit, ara samudamot. Дроебит цахвалт дедамицазе гаатерев тик рагаца дрос эс дро гамоцэрилия цинасар гансазгрулия дгэбшия датулели гаатерев там дрос да унда шиасрлут эса да эс шемдег брундебит мивлинебидан да ангариш гвабарэбт миахизе асе царгуидгине чеми цхореба ром асе вар молэнили და მოვლენილი ვარ იმიტომ კი არა რომ რაღაც გავისერნო რუსთავის პროსპექტზე ან რაღაც ქვეყნებში წავი წამოვიდე ჭამო ვის სვა ვილხინო ამიტომ კი არა ეს ყველაფერი უნდა ვაკეთო რომ თავარი უფრო უკეთესად გამომივიდეს ხო მაშ თავარი აზრი სულ სხვა აი ეს სულ სხვა დიდხანს ვეძიე მე ვეძიე ჩემი სხეულის ასე თქვა მოთხოვნილებაინც Хом, ра არის ჩემი სხეული. Და ჩემ სხეულს ბევრი რაღაცა უნდა, სხვა თავშურს გართობა უნდა, ხენა უნდა, ჭამასმა უნდა. Ара, ეს რასაღა რაღაცა, აი მომხილავი რაღაცების ჭრეტა უნდა და სხვა ამგვარი. ესე იგი სხეულს უნდა რომ თავისი სხეულებრივი მოთხოვნილებანი დაიკმაყოფილოს. Სხვა თავშურს როცა ჩვენ ტელევიზიით მოგვიწოდებენ ხოლმე რომ მიიღე ცხოვრებისაგან ყველაფერიო რა უფრო სწორად წაართვი ცხოვრებას ყველაფერიო ეს არის სწორედ ცხოვრების სხეულის ასე ვთქვათ მოსალხენი მოწოდება მას წავართვა ცხოვრებას ყველაფერი ისეთი რაც ჩემს დღევანდელ დღეს გაახარებს ხო მაგრამ ჩემში არის სულიც ის როგორც თქვენში და ჩვენ ერთად შევთავაზეთ რომ სული უკვდავია და ის არის არსი ჩვენი ცხოვრებისა. რა კარი იქნებოდა ჩვენ მოძიფასებო რომ ჩვენ ყველა ვინც თქვენ მივიცახლა მიისმენს და ვინც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობს დედამიწაზე ვინც ცხოვრობს ყველა ერთად გავიგოთ რომ ჩვენ დედამიწაზე უბრალოდ ადამიანები კი არა ვართ არსებანი ვართ. Suleri arsebani vart adamianis sxeulshi. Suleri arsebani. Çünkü suliam tavari da arais turas moktos çeni sxeuli.
თუ სულიამ თავარი, მაშინ ჩვენი ყურადღება სულის ზრუნვაზე გადაერთობა. Რა უნდა ჩვენ სულს? Კმაყოფილია თუ არა ის იმით, რასაც ვაკეთებთ. Თუ არ არის კმაყოფილი, საითკენ მოგიწოდებს ის? Ამას გულს ვეკითხებით, ამას ღმერთს ვეკითხებით, ლოცვებით ვეკითხებით, ფიქრით ვეკითხებით, ამას ერთმანეთს ვეკითხებით, იმიტომ რომ არიან შესრულებ ჭკვიანი ადამიანები, ბრძენი ადამიანები და ბევრი რაღაცას ჩვენ გვირჩევს. მათ რჩევს ყური უნდა მიუგდოთ. ამრიგად, რა არის სხეული და რა არის სული ერთმანეთისთვის? აი რა. სხეული სულის ინსტრუმენტია. Სული სხეულის მბრძანებელია. Სული შემოქმედია, სხეული აღსრულებელია. Ეს ისევე როგორც კახელი კაცი ჩონგურს აიღებს და დაუკრავს და დაამღერებს მასზე. ხომ? Რა არის ჩონგური კაცისათვის? Რა არის და სხეულია? Თვითონ მომღერალი რა არის? შემოქმედება. Ამ ჩონგურის გარესე მომღერალი არ ვარგებს ჩონგურზე, ვერ დაამღერებს რაღაცას, არა? Çonguri şirdeva, param çonguri, am şomukvediz gari çe çar var, gemi derom, titon vera priz gam kitabeli verarız. Am brigad, suliya mamozrebeli zala, da çeni sheuli, sus emsahureba. İsorgur çonguri, gitara ekteba, tu es royali, tu rağat suha instrumenti, emsahureba, çes şomukvedibiz, şomukvedibiz zalibiz gamolinas. Ay tu es hase miviget, maş ra gamodis. Ჩვენი მთავარი საზრუნავი არის სული. ყველაზე მთავარი საზრუნავი ამ ცხოვრებაში არის სული და არა სხვა რა. ჩვენი სული ითხოვს ჩვენგან რაღაცას. ჩვენ აქ ჩამოვედით, მოვედით, დაიბადენით, არა იმიტომ რომ გავერთოთ და ვილაღობოთ, არამედ იმიტომ რომ მთელი ამ მიწერი ცხოვრებით სულს რაღაცა შევძინოთ და ისე დავბრუნდეთ უკან. ახლა მე ხშირად ვფიქრობ ხოლმე, იცით, ახლა მე უკვე კარზე მომადგა ბევრი რაღაცა, თუმცა ვცდილობ რომ ჩემი საქმნობით ეს მომავალი ცოტა იქითკენ გადანაცვლდეს, იმიტომ რომ მე ჩქარება რაღაცები გავაკეთო, აი ეს ჰუმანური საქართველო დაფუძნდეს, მე კიდევ რაღაცა იდები, მაგრამ თქვენ კარგად იცით, არა ღმერთსაც თავისი გეგმები აქვს და იქამდე გაცლის, სადაც სადმედისაც თვლის რომ ეს საჭიროა. იმის შემდეგ, ნუ როგორც ქრისტე ამბობს, გამოგვაბა მე კამარზე წაგვიყვანენ იქ სადაც უნდა რომ წაგვიყვანონ. ამრიგად, ხშირად ფიქრობ მე, მაშ რა უნდა უქნა ჩემს თავს? ანუ ჩემს სულს ისეთი რომ ეს თან გამყვეს. სანდარდო რო თქვა აკეთო ხომ ჩვენ ვერაფერ ვერ მიგვაქვს, არა, კარგად იცით. ვერაფერ ჩემოდას ვერ გავავსებთ, რომ თან წავიღოთ, იქნება იქ გამომადგესო. ძველად იცოდნენ ხოლმე ადამიანს რომ დამარხავდნენ, ჩააყოლებდნენ დანებს, ჩანგლებს, ხვლებს და ასეთ რაღაცებს, რომ იქ დასჭირდებაო. მაგრამ როცა გათხრებს აწყობენ არქეოლოგები, ხედავენ ეს დანებს და ჩანგლებს, აგერეთ ჩაჟაგულ აქა და იქ კაც არაფერიც არ წაუღია. მაშ რა გამოდის? ჩვენ აქ რომ მოვედით, როგორ უნდა დავბრუნდეთ უკან? ბრძენ ხალხს უთქვამს, ის რაც ღმერთმა მე ბიბოძა, როცა გავჩდი, მისი საჩქარია ჩემთვისო. მაგრამ ის რაც მიაქედან და წავიღო ღმერთისთვის, ეს ჩემი საჩქარი იქნება მისთვისო. და ეს მაფიქრებს, რა უნდა წავიღო მიაქედან ისეთი, რომ ღმერთს ეს საჩემგან საჩქრად გამოადგეს, მიიღოს ჩემი საჩქარი. ახლა თუ მივალდა ვეტყვი უფალო, აი ჩემი დიპლომები ხედავთ, აი ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე, ასე დამარჯილეს, ასე დამაწინაურეს და სხვადასხვა, ნახე როგორი კაი კაცი გავხდი, არა? თუ უჩნებ ჩემს წიგნებსაც ნახერები დავწერე, აგერ ჰუმანური საქართველოს მოძრობა დავაარსე სამგვარი. როგორ ფიქრობთ, ის ამას ჩამიტვის ზღნად? Რა თქმა უნდა არ ჩამიტვის, რადგანაც ეს ყველაფერი მიწიერი მინახწევარია. მან კი მოვლა იმისთვის, რომ სულიერი მონაგებით დავბრუნდე უკან. მე ახლა ვჩქარობ ერთი ადრე უკვე ნათქვამი ხატი, კიდევ ერთხელ გამეორო თქვენთან და უფრო ღრმად ჩავიხედო მასში.
ეს ხატი გითხარით მაშინ ძალიან ბრძენ ადამიანს, აი კაცობრიულ მოქალაქეს შეკუდეს. ეს ლევ ნიკოლოზისე ტოლსტოია. როგორც იცით, ეს უზარმაზარი მოაზროვნე კაცია. აი რა აქვს მას ნათქვამი. Ყოველი ადამიანის სული როგორც ალმასი ისე არის. Თქვენი სული ალმაზი ძალიან ძვირფასი და მაგარი ქვა. Მას ჩემი სული და თქვენი სული როგორც ამბობს ეს ბრძენი კაცი ალმასივითა. Მე აგრძელებს, მაგრამ მხოლოდ ადამიანზეა დამოკიდებული ეს ალმასი. Gahteba brilliant tu ar gahteba. Amge arsebe chemis suli almazia da marto chemzia damokidebuli da aravize svaze am almas brilliantat davobrneb ukan tu isov almazad tsavigeb ukan arapers ar shevmadeb. Tken karad mogasenebat almaze ratsarda zveri gahtes ro tu is brilliantat iktsa misi pasi kide upro ganisazvreli ikneba. Ara თითოეული წახნაგი ალმაზზე დატანებული ეს რაღაცა დიდი შრომის ფასია, დიდი მინახცევარის ფასია. იულერსაც კი მართალ ალმაზი მუშაობა ძალიან უჭირს. უჭირს, იმიტომ რომ ციცქნა ალმაზი უნდა დაამაგროს და ზეთ იქნება 300 ასე ვთქვათ წახნაგიც დააყოლოს. ეს დიდმა ხელოსანმა რა, მაშინ ეს ალმაზი ბრილიანტად ქცეული უბრალოდ აფეთქდება, იცით, რაღაცა გაისხებს და რანაირი სხვებს არის შურის. აი ამ სხვების გამო არის, რომ ქალებს ბრილიანტი უყვართ. აფასებენ, ბრილიანტის ბეჭდები უნდათ, ბრილიანტის საყურები უნდათ. კი, ეს კარგია და ისურეთ ეს ყველაფერი ჯირფასო ქალებო თქვენი ქფრისაგან. თუ კი შეუძლიათ, შეგიძინონ ესეთი, ეს კარგია. მაგრამ ყველაზე ჯირფასი ბრილიანტი ეს ჩვენი სული უნდა გახდეს. Იესო ქრისტეს ერთი ძალიან ძლიერი და თითქოს და მიუხვედრელი გამოთქმა აქვს, იცით? აი ასეთი, ვისაც აქვს, მასვე მიეცეს. ვისაც არ აქვს, ისიც წაერთოს, რაც აქვსო. გამიგეთ, მაშინ ვისაც აქვს, ზოგიერთ კაცს ეს ქონება გონია. იცით, თუ აქვს რაღაცა დიდი ქონება, მასვე უნდა მიეცეს ქონება, თუ კაცი ღალატია, ღარიბი და ღატაკია, ისაც უნდა წაერთოს, რაც აქვს. რასაკვირველია, ამაზე არ არის ლაპარაკი. თუმცა კარგად ჩაუფიქრდება ამ წმიდა წერილს, ნაკვთქვამია ლაპარაკია იმაზე, რომ ვინც ზრუნავს თავისი სულის სრულყოფაზე, მას წაეშველებიან, დაეხმარებიან და უფრო მეტი გამოუვა. და ვინც არ ზრუნავს სულის სრულყოფაზე, რა სრულყოფილებაც ჰქონდა, იმასაც დაკარგავს. ერთმა კი მოგცა ბრილიანტი, მაგრამ იქნება ბრილიანტს ერთი წახნაგი უკვე გაუკეთე, ან და გამოყო ერთი წახნაგი მდღრიალა. მაგრამ აქ, ამ დედამიწაზე, აღარ ვიზრუნე ამ წახნაგისათვის, სხვა წახნაგებისათვის. რა მოხდება? და ეს მითხრა იესო ქრისტემ, ეს წახნაგი ჩაგიქრება, რაც ჰქონდაო. ამიგეთ, ამრიგად, ჩემი და თქვენი ყველაზე დიდი საზურნავი ყოფილა რა? სულის სრულყოფა. აი აქ იბადება კითხვა. რას ნიშნავს სულის სრულყოფა? რა უნდა სრულყო ჩემს სულში? სულში. რა უნდა სრულყო სხეულში, ვიცი? კუნთები უნდა სრულყო, მოქნილი უნდა მქონდეს სხეული. ამიტომ არსებობს სპორტი, ვარჯი, ცურვა იქნება ეს, კალათბურთი იქნება ეს, ჩოგბურთი იქნება, ფეხბურთი იქნება და სხვანაირი ტანვარჟები და სხვა ამგვარი. ამიტომ არის, რომ ჩვენი სხეული მოქნილი და ძლიერი გახდეს და ამას ჯანმრთელობასაც მივაწერთ ხოლმე. თუმცა კარგად ვიცით, რომ ყოფილი სპორტსმენები ყოველთვის როდი არიან ჯანმრთელები. ესე იგი, ფიზიკური ვარჯიში აჯანმრთელებს ადამიანს და არა მხოლოდ სპორტის გადაყოლილობა, რომელიც ხანდახან სულს კიდევ უფრო და უფრო გვაშორებს ხოლმე. ამიტომ სული სრულყოფა ყველაზე მთავარი. ეხლა რა უნდა სრულყოთ ჩვენ სულში? პასუხი ნათელია, ის რაც სულის თვისებაა. სულის თვისება კუნთებია, მაგრამ სულის თვისება კუნთები არ არის.
მისითვისებ რაღაც სულიერება სანარი დაკავშირებული. ჩვენ არ გაგვიჭირდება ახლა ამ თვისებათა გამონახვა. პირველი, ალბათ ეს არის ჩვენი აზროვნება, ხო? აზროვნება გახსოვთ როგორ იწყება იოანეს სახარება დასაწყისში იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო სიტყვა. ის იყო დასაწყისში და ყველაფერი მით დაიწყო სიტყვით. სიტყვა, ანუ ლოგოსით. რა არის სიტყვა ლოგოსი? ეს არის რაღაცა შეკუმშული აზრი. ჩვენ ძალიან ძნელია წარმოვიდინოთ ეს აზრი. ყოლა ძნელია, მიუწვდომელია. თვითონ ეს ფრაზაცკი რო დასაწყისში იყო სიტყვა, აი ეს ფრაზაცკი რაღაც ალეგორიული ფრაზა, ვიდრე მთელი ჩეშმარდება და სისრულე. არა, მაგრამ ის რომ აზრი ქმნის ყველაფერს, ამაში ჩვენ ალბათ ეჭვი არ ვეპარება. აბა მიიხედ მოიხედეთ იერვლე. თქვენ ახლა სახლში ბრძანდებით. ეს თქვენი სახლი რა შექმნა? აზრმა და მე ხელმა, ხო? ხედარგეთ. როგორ დაირგო იქ ხე? თქვენი სურვილით დაირგო ის ხე? არა? ციგნები წაიკითხეთ, ციგნები დააწერეთ. ხედავთ, ჩვენ ციგნები ძალიან ბევრია ისეთი რა მატერიალიზებული, რაც აზრმა შექმნა. ჩვენ ბუნებას სახეს უსვით, უსვით ჩვენი აზრის მეშვეობით. მაგრამ საქმე იმაშია, რომ თვითონ აზრიც ხელები რა არ გქონდეს, თვითონ აზრიც კი სულის გარე სინამდვილეს. ახლა შევიხედოთ ჩვენს აზროვნებაში. შეიძლება ხანდახან იცით მე ეგრე მემართება ხოლმე და იქნება თქვენს ხანდახან რომ გამოერკვევი ხოლმე და უცბად გამიელებს რაზე ფიქრობდი ახლა მეგაც. კინოღამ შევიშავ ხოლმე ჭვიდამ ჯო რაგორად შეიძლება ჩემს თავში ეს აზრები მოსულიყვნენ. ხალხი მიიყვარს, მათთვის ბედნიერება მინდა. მინდა რომ სიკეთე მიუტანო, სადაც არის სიხარული, სიხარული ავანთო იქ. ხო და ამისთვის ვიჭი, მაგრამ თავში საიდან მიჩნდება ეს უხიაგი აზრები? ამას ხანახან კანიებს ეძახი ხოლმე, კალი აზრები, ან რწყილები და ასეთ საიდან მიჩნდება ეგეთი აზრები? ესე იგი არაკეთილშობილი აზრები. ხო, მე რა საქმეა, ბევრი აზრი ჩავაკრე, გავაძევე, მოვნახე რაღაცა გზები, რომ იმათ კარები ჩაუკეტო და არ შემომჭრა თავში, მაგრამ აზრი ისეთი ძლიერი რამ არის, რომ ერთი პანჯრა რო გააგდე, მეორე და შემოგეპარება. მაშ ჩვენი პირველი საზრნავი გავისუფთავოთ აზრები. როგორ გავისუფთავოთ? არ უნდა გქონდეს ჩვენს აზრებზე შური, ბოღმა, სიძულვილი, ჭირვებულობა, წყენები, აუგი, ჭორაობა. ეს ყველაფერი აზრების ბუქია. იცი? აი თუ გინახიათ არასვადებული გზაზე რომ მანქანა გაივლის და ბოლი ავარდება რა, უკვე ვეღარაფერს ვეღარ ხედავს, მძღოლი უკან ვეღარაფერს ვერ დაინახავს, უკან მოიხედოს, ხო? აი ეს ბოლია, ეს ბუქია ასეთი აზრები. ასეთ აზრებს აი ესეთი განცდები იწვევს. თუ ვინმე გძულს იმაზე ფიქრობ, იმას ცუცუთლი, იმასთან შეხვედრა არ ქსიამოს, თუ შეხვდი კიდე მთელი დღე გაგყვება ეს წუხილად, ხომ? თუ ისგან რა ვინმესგან რამე იწყინე, ახლა ეს წყენა ქვად დაგაწება გულზე და ფიქრობ და იმასაც ეკამათები შენს თავში, ხედავთ რები გამოდის? ამრიგად ჩვენი აზრები გვიმძიმდება იმითი, რომ ამას არ ვაქცევთ ყურადღებას. ანუ და ეს სულისთვისება. ჩვენ რომ მივალთ უფალთან, ის თვითონ დაინახავს, ჩვენ აფრის თქმაც არ დაგჭირდება, კითხვასაც კი არ მოგცემს, აბა მითხარ ერთი ჩამაბარი ანგარიშიო. თვითონ დაინახავს, უფალი იქნება თუ მისი ანგელოზები იქნებიან, თვითონ მიხვდებიან, რითი დაუბრუნდი მე? სუფთა აზრებით? თუ ისევ იგი მოვიტანე, რაც მქონდა. ან უფრო დავანაგვიანე ის, რაც მქონდა. აი ეს ერთი. ხო? როგორ გავისუფთავოთ აზრები, ეს ცალკე სალაპარაკო თემა არის. მაგრამ ისე, როგორც ასე თქვა, წინასწარ ჩვენისთვის გეტყვით. არა, დიდხან ძროა არ გაატაროთ კაც იმ ადამიანთა შორის, რომლებიც, ნუ, ახლა დიდი ბოდიში ამ სიტუაციაში და, ნუ, არ არიან თქვა დაალაგებულები. არიან ეგეთი ადამიანები, ძალიან კი არ მიაწოროთ ოდეს სიტყვა ვინმეს. მაგრამ ასეთი ადამიანები არიან. არ გაატაროთ დიდი დრო, არ ცუდი უსურვოთ მას.
Kargi usruvet, usruvet. Gmer çestuvet olmaz. Çuva da uburnuz, gizaze dağınız. Şestuvet set siqavilte de gansit. Da gadegit viskan. Ara, a usruvet ragatsa, dogma poli unda gauçodet. Tkveli situa utkharit da gadegit gans. Es erti. Ari kitqo tsudi tsiginebi. Ar uqurot tsud saqurebas. Ar uqurot. Ar usruvet tsud sitqebs. Ay dayıkuruyet, kurebi çayide, titebi gayet salet garemos. Ara, arusunda çud musikas, ramden ya çudi musika, romelits, marto sxeulet, sxeul zacan çıgarebs. İçi de kaye, ginda xelpehi ikniyo. Ara, da utavolo tereli, kudars, pehep, sakinönebso, ay aset ya çudi musika. Su zacan çıgarebs. Titkoz da xeşe varkiyede da, kuahetum cipe, kuala peridabla çamuk garet. Ay aset ya. Dayıçavit tabi. Anu parçalık gavicileri çöğeşki. Tüken çıkarken mokşanıma testu ise ba. Siğaruli. Kaktu ara tüken siğaruli. Ekla veytiğiz tüken şorşu meha aramin arvin qoştuk ekanazı o. Aramin o. Ertmek imitra akerti meçhul klasili bavşu yok orta. Çemta şemovi de akada. Gitge. Dem şomla bir metki rogur gülgürdü. Mem şomla bir armi qoştu. Rahat o metki. Ay şomla bir tam megoru magram. Rahatunda aramin armi qoştu. Sertot meo. İse gamikurda rogor aravin aru qars bavs mar sadari deda sadari mama an masobeli sadiqo rom bavs meçhlashi gadavida da kidev jer kidev aravin aru qars mash chven unda gavichilorot siqaruli shedeb unet qars ro meisida zleri siqaruli maqs ayaqla masaqovi davina xat ro kitqot giqvar tkeni shilebi ras vetqit Miğvarızda meri rogor. Ro çagacı dedik edik edik. Mayınç rogor giyvardı. Metri zalyan miğvarızda. Ro gittik gavci rat matpistavs. Ki gavci rau metri. Gavci rau. Tüda lutsu tu gavci rau. Bavşi stavs. Maşin. Tükeni uxeşobats muicile. Tabi esasu bavşi şesatçi ravi ya. Arda amçirodu bavşi. Arda uğurut maz. Arga adzevo tükeni guli da. Ar da sajot, es ulepiri, uxia goba, es ara siqvarulis gamodens, siqvarulis sisustia. Zilier siqvarulis, ara aqs sajjelebi. Zilier siqvarulis, siqvaruli mi aqs da. Tuken albat gaqsot, razgirçedit metken ara ert ahosalur sivrdes, mi qvars, gzasatsden ili siqvarulit gamovas sorolo. Siguarul torem quirilit kiara, jijinit kiara, mukarit kiara, an semitats kiara, siguarulit gamuasoro. Mash, sumulqot chuenshi siguaruli. Rogorne iqos es siguaruli. Amas erti saxeli aqs. Ghutiori unda iqos es siguaruli. Rogor ghutiori siguaruli? O adili goniat. Zalyanats znelia. Zalyan znelia. Çoğun güydarım, Kristiyan evi büyük o da bir çakit gidiyoruz. Kristiyani var, Eklesevşi Davdi var, Lotsulo, Sesevz Dada Cvitsav, Kristiyan obisaz da Svangvari. Miğvars, Moğvasi. Moğvasi miğvars, Ratkma onda. Moğvasi miğvars da, imdurum asa çukurlar. Magram, Kristiyan Moğvasi yarga açıra, sakme. İçi tarak bitkira. Dalotse tükenim matzgorebi, da giyvarda tükenim trebiyo. Aha, ekle çayı hedet gülüşü, çımısa kvarda bu. Ay kari, çöğün pekiz borciki. Siguarulis borciki. İçi, kvarnan çöğünün trebi, anda kvarnan adamiyan nebi. Problemiz, mayız da mayız, gülüş argoy pupi nebi. Argoy kvara. An sülebi goniyan, an kvatsken ines, ragaç harmok ces, ragaç yar mogek cinen. İçini, an uvarlı çöğün hedet da tuhaş yar mogu yuvita. Vigatsa. Argoy kvars. O, magram, eskom, amitkom, siqvarulda maxşda çöyni. Eskoy ağara aktivori siqvaruli. Kaxsot, rakargi arakiyan, Sakharovashi, Kristiyanovsrom, ay movadrovo da, tken moxal çento da, men çem sxrevs, aket davaganeb da, txebski dev, ikito. Da getqit meo. Şiiri bir kavida ardama puret, patimari bir kavida armi nahulet,
ეთხავ თქვენ უფალო როდის იყავი პატიმარი და არ გინახულოთ ჩვენ შენ. და მაშინ გეტყვით მე ის ვინც იყო პატიმარი და არ ანახეთ მე ვიყავი ისო. გამიგეთ? ამრიგად ის ვინც ჩვენ არ გვიყვარს ის არის ქრისტე. ქრისტე არ მეძებოთ ცაში ჩემო ძირფასებო. ცაში თუ დიქერსა და უწოდებნა იმას ვერასოდეს ვერ იპოვით. ქრისტე ჩემში და შენშია. მე შენში უნდა დავინახო ქრისტე და შენ ჩემში და აი მაშინ არის ღმერთი ცოცხალი. თორემ თუ ჩვენ ღმერთი წარმოედგინათ სადღაც რომელიმე შორეულ ვარსკვლავზე ტახტზე მჯდომარე იქიდან განკარგულზე ბრძანებებს აგზავნეს ეს ძალიან დიდი შეცდომა იქნებოდა. ამიგეთ ღმერთს ამობენ ფორმა არა აქვსო, ფორმას მაშინ მიიღებს როცა ჩამოახსებს დედამიწაზე და კაცის ზედ დაიბადება. მაგრამ მისი მას ფორმა არ აქვს. ღმერთი შენშია, ჩემშია, ყველაშია, ყველა ღმერთის დაფერწლები ვართ. ამრიგად სიყვარული ვინ უნდა გვიყვარდეს? ყველა. როგორ უნდა გვიყვარდეს? როგორც ღმერთს ჩვენ ვუყვარართ. ასე გითხრა ქრისტემაც არა? შეიყვარეთ ერთმანეთი, როგორც მე თქვენ შეგიყვარეთო. ეს მარტო მოციქულებს კი არ გითხრა. ჩვენც მისი მოციქულები ვართ. ჩვენც მისი ვალი უნდა ნებო უნდა აღვასრულოთ არა? ამრიგად შევიყვაროთ ერთმანეთი ისე, როგორც მან ჩვენ შეგვიყვარა. აი ეს არის სულის სრულყოფის ერთი მშვენიერი გზა. ჩვენი აზრები მოაწესრიგოთ და ჩვენი სიყვარული აღმავლოთ. ახლა მე დავალება მოგცათ ჩემო ძირფასებო. გადახედეთ თქვენ სიყვარულს, თქვენს აზრებს და დააწერეთ თქვენს პატარა ერთ ფურცელზე, როგორ შეგიძლიათ თქვენ ეს თვისებები აიმაღლოთ თქვენში. როგორ შეიძლება? ეხლა ვინ მეიტყვის სად რა საშუალებია ამისათვისო? იცით რამდენი საშუალება აუარებელი? აუარებელი იმდენი, რამდენიც თქვენ გიდათ. ცხვირწინ არის ყველა ეს საშუალება, რომ აზრებიც სრულყოფ და სიყვარულიც სიკეთის ქმნაც აქ შედის, მოთმინებაც ამ სულის საგანძურში შედის რა, მიტევაც სულის საგანძური არის. ბევრია თვისება, რაც სულს სჭირდება და რაც ჩვენ გვინდა რომ ღმერთს გთხოვოთ. მომეცი შეძლება, შეძლება მოცემული გავს და რაღაც ხოცებით ჩვენ იმას. ახლა ჩვენ დაუბრუნოთ, იცით ყველაზე კარგი ლოცვა რა იქნება? აი ახედოთ ცას, წარმოისახოთ უფალი და უთხრა: უფალო, წაიღე ჩემი ღრძო სურვილები, წაიღე ჩემგან სიძული აის კაცი რომ არ მიყვარდა, წაიღე ჩემგან ეს მიჩუქნია შენთვის ყველაფერი ჩემი ცუდი. ღმერთი მიიღებს ყველაფერ ცუდს, ამიტომ გამოგგზნა აქ და რაც დამრჩება სანაცვლოდ ამისი მადიერი ვარდგო. თუ სიძულილიც წავა ჩვენგან, რა ჩაისადგურებს გულში? მარტო ერთი სიყვარული, ხო? თუ ჩვენი ეს ჭირვონობა წაგვივიდა, რა დაისადგურებს გულში? ისო მარტო ერთი ნათელი, ნათელი ცუდი წავა და ნათელი მოდის თავისით. ცუდი უნდა გააძევო და ნათელი თავისით მოდის ჩვენში. აი ამას ქვია ცხოვრების აზრი. ახლა უყურეთ რა შეესაბამება. სად ვიპოვო ჩემი სახელოსნო, იუველირი სახელოსნო, რომ ჩემი ალმასი ბრილიანტად ვაქციო? სად არის ეს სახელოსნო? ეს სახელოსნო ყველგან არის. მიგითხარით წერან, ცხვირწინ არის მეთქე. ოჯახი გყავთ? ყველა ვინც ოჯახის წევრია თქვენი სულის სალესია. მეზობელი გყავთ? თქვენი სულის სალესია. მოწაფები ყანა? თქვენი სულის სალესები არიან. ქუჩაში ვიღაცებს ხვდებით? ამრიგად მთელი 8 მილიარდი ადამიანი დედამიწაზე მარტო თქვენთვის არის გაჩენილი, რომ თქვენი სულის სალესად გამოდგეს. მარტო ჩემთვის არის გაჩენილი ყველა, რომ მათ შეხვედრით ჩემი სული გავლესო, მასზე წახნაგები გამოუთალო სიყვარულისა, მოთმინებისა, კეთილგანწყობისა, სიკეთის ქმნისა და ასე და ასე. არა, ეს წახნაგები გამოუთალო. ამიტომ არის გაჩენილი 8 მილიარდ ადამიანი ჩემთვის. ისე როგორც მე 8 მილიარდს შორის ერთი ადამიანისთვის გავჩი, თქვენთვის გავჩდი. გინდა
თქვენ სიყვარულის სწავლოთ, აი ჩვენთან ურთიერთობაში შეიძლება ეს სიყვარული. ის როგორც მე დღეს კოსმოსს ვაკეთებდი და თქვენ თან თქვენ წარმომიდგებოდით ხან ვინ ხან ვინ და ჩემთვის ფიქრობდი, ნეტა ეს ჩემი სიტყვა გამოადგება თუ არა ვინმეს და წუხდი როცა ფიქრებში მოდიოდა რომ ალბათ ისე ვერ ვიტყვი, ალბათ ასე ვერ ვიტყვი და იქნებ მეთქი ვინმე შეცდომაში შევიყვანო. მე ეს არ მინდა გამოვიდეს, მაგრამ ძალიან ვცდილობ რომ არავინ შეცდომაში არ შეგიყვანოთ. ეს ჩემი მცდელობაც ჩემ სულზე ზრუნვა გახლავთ. ამრიგად ყველა ჩვენი სულის სადესია და თავარი იცით სად არის, სადაც გიჭირთ გადალახოთ თქვენი თავი, აი სწორედ იქ არის სალესი თქვენი. მაგალითად თავიღოთ, თუ რძალს დედამთილი არ უყვარს, აი რაღაცა გაუგებრობა აქვს დედამთილთან, გულში ჩაიხუჭუჭა რაღაცა წყენები დედამთილისაგან, ასევე იმანაცას ასე გააკეთა ხო და ვართ, არ გადის წლები და ასე ვართ, უბრად ვართ ერთმანეთთან, ან დედამთილთან, ან დობთან, ვიღაცასთან, არ ვიცი რა. Da ase ase çor da gadis çlebi es kwaki da gogs gulshi am kwas rasagurida tsudi zrakhovi mozdevs tsudi gantsdei mozdevs am kwas khan tsamokseba kide tsvamagla vigatsas gavkitskhavt kide khedavt mashtademe sim sidnele akak konia chemo je pasevo daraga buchi deseti. Miydi de utra tam kas, şen içilimi dedem. Mapati yer ha. Ay şemeşala, ay aseti hazır bir konuda da turmi asetim şen yeri kalı kopil kal. Asetik mari maçuk, asetik açı maçuk şen mi? Şüle bir aseti gamiç ne? Kom, akla şüle biz şüle biz mizirdi. Miye var kar? Rugurç dede. Utra, rahat var mı ki var dede? Rahat o. Rugurç kına kar. Tuş şüle, isas tuş şüle ya. Om, როგორ თქვენ მიგაჩნიათ თქვენი თავი რამეთ, იმასაც ასე მიაჩნიათ თქვენი თავი რამეთ. არ დავამციროთ არავინ. თუ ვინმე თქვენგან ვინეს დაამცირებს, ამით ფაქტიურად თავის თავს ამცირებს. ისო სახარებას მოგახსენებთ, დამდაბდით, რათა ამაღლდეთო. ქრისტე გვეუბნება, ჩვენ კიდე გვინდა ამაღლდეთ, რომ ვინმე კიდევ უფრო მაღლა აგვამაღლოს. არა, ჩვენი საგვამაღლებს, რითაც დამდაბლდებით. ხომ, ესე იგი თავაზიანები ვიქნებით, გულისხმიერები ყურა, ეს არის დამდაბლება. გულისხმიერები ვის ვიმართ? ადამიანთან მივართ. გამოდის რომ ყველა ჩვენი სალესია. ქმარი ჩვენის, თქვენი სალესია, ცოლიც, თუნდაც კაცი მისმე სახლამე, ცოლი ჩვენი სალესია. როგორ ეპრობით ერთმანეთს? ყურადღებიანად, ალერსით. Tu ka dayıvi çıkartırın ertmeti giyip art, ertmeti giyip ardat, şıkarlı çakmayın tu ocağı. Tu ez dayıvi çıkartı da ez arsuz çabarit. Maşin tu kendime sağ şıkarlı mı peri iç vala. Ki ar gam didir da, aramet gapitir da. Ara? Maşin avukna tamas, ar gadava halisi o tez şıkarlı. Tu ka sir çıkartı ya ertmeti şıkarlı, avadro şıkarlı ya gatsu amkniz halkni var. İçit ra. Şıkarlıs dro, სიყვარულს ყავლი არ აქვს. იმის დრო ყოველთვის არის. და ყოველთვის არის დრო, რომ ეს სიყვარული ვამრავლოთ, უფრო ფაქიზი გავხადოთ და უფრო ნაზი გავხადოთ, რაც უფრო ასე ხვეწავთ სიყვარულს, მით უფრო ჩვენი ალმასი ბრილიანტად იქცება. გამიგეთ? ასე რომ, მოდი და ვივარჯიშოთ. ჩემო ძირფასო მასწავლებლებო, აი კლასში რო შედიხართ, კლასში თქვათ 30 მოწაფეა. გადახედეთ ახლა თქვენ წარმოდგენაში თქვენს კლასს. თქვა ეს მე-6 კლასია. აგერი კი ვინმე ვანოზის. ვანო თავზე ხელახებული, ხან რაღაცას წამოიყურებს, ხან უხშად რაღაცას იტყვის, ხან გაკვირის შაგიშის, ხან არ მოა სკოლაში, ხან ასე და მოკლედ ნერვები გაქვთ მოშლილი ამ ვანოს გამო. ხო? ამიტომ რასაკეთებ? დედას დაიბარებთ, მამას დაიბარებ, იმათ თუ საყოლდერო თქვენ შვილი ასე და ასე ხელს მიშლის, საშნო დავლებს არაკეთებ და სხვა ამგვარი, თანაც ვიცით რომ ძალიან ცუდად ვიქცევით, იმიტომ რომ თუ ბავშვი მშობელთან დავასმინეთ, მშობლები იმ დღეს ბავშვს ძალიან ცუდად მოეპყრობენ, იმიტომ რომ პედაგოგი არ იციან იმათ. როგორ მოექცნენ? არ იციან. მას მოექცევენ ძალიან ცუდად, დაშიან, უსაყოლდურებენ, რაღაცას შეუზღუდავენ და ეს ბავშვი ხვალე უფრო დაღბოღბილი მოვიდა, მოვა ჩვენთან. გამოვიდა საქმე. და კიდევ ვიტყვით, რომ ეს ბავშვი მიყვარდა, იმიტომ დავიბარე მისი მშობლებიო.
ეს ბავშვი მიყვარს და იმიტომ დაუყვირე მასო. სიყვარულს ლამაზი საქმეები სჭირდება. ამრიგად შეხედეთ თქვენს კლასს. ზის რომელიმე ბავშვი რომელიც თქვენს ნერვებს გეშლის, აი იმ ბავშვთან უნდა ავარჟოთ თქვენი ალმასი. მოთმინებით, მოთმინება გამოიმუშოთ იმ ბავშვთან. დაანახეთ დღეს ხვალ და ერთი წლის განმავლობაში როგორ ერთგულად გიყვართ, როგორ იცავთ, როგორ შეიძლება ის შეამკოთ, როგორ ამკობთ მას, როგორ ის თქვენს მართა ხდება, აი თქვენი ვარდი, როგორც პატარა პრინცის არა, რომის წინაშე ვალდებული ხარ, აი როგორ ხდება ის ასე, დაანახეთ როგორ იცავთ მას და რაგვარად ეფერებით, დაანახეთ ეს ნელ-ნელა. ხო, აგძლევთ ეს თვალით გამოხედვით, თქვენი სიტყვის ტონით აგრძნობთ, თვითონ სიტყვებით აგრძნობინეთ და სხვა. რა გამო ამით? ამით თქვენ ვარჯიშობთ თქვენი სიყვარულის სიფაქიზეში და ამ ვარჯიშში ის ბავში სხვანაირი ხდება. უკეთესი ხდება. აღარ დედას დავიძახებ, აღარც მამას დაუძახებ. არ დაგემუქრები ბავშვ, რომ იცოდეს შენშობლებს ვეტყვი ამასო. ხო? აი გადახედეთ ამ საქმეებს. ეს ისე გეუბნებით, ამ ჩვენი სულის სრულყოფის გადადება არ შეიძლება. სახარებაში ნათქვამი: ძმანო, ნუ თუ არ იცით, რომ თქვენი დღენი დათვლილიაო. მას ჩემი დღენი დათვლილია, თქვენი დღენიც დათვლილია. ვიცი როდის დავიბადე, მაგრამ არ ვიცი როდის უნდა წავიდე ამ ქვეყნიდან. რამდენი დღე მომეც არ ვიცი. დღე წლები კი წლებზე კი არ არის ლაპარაკი, ჩემი ჯერ ფასებო. დღენია და ჩვენ კიდე დაბადების წლებსა ვზეიმობთ. 91-ა გახდე რა, 91-ისა. რამდენი დღისა გახდი, ეს უნდა გაიგო და რა წლები. იმიტომ რომ როცა წლები ძომავ შენ ცხოვრებას, დღეები აი ფეხქვეშ გეგება თითქოს და დღე არაფერია. მაგრამ თუ დღეები ძომავ შენ ცხოვრებას, მაშინ სული ტკბილი ხდება, უფრთხილდები მას და ცნობ, რომ არაფერი დააკლო, გაალამაზო, გააფაქიზო, როგორც ღმერთისთვის ყველაზე ძვირფასი საჩუქარი. რატომ ჭირდებით ღმერთს სრულყოფილი ადამიანები, სულით სრულყოფილი? ეს თვითონ ღმერთმა იცის. ასეთი უნდა ვართ მას. როცა დაბრუნდებით, ალბათ იქ გავიგებთ, რატომ ჭირდებოდით სრულ ალბათ, იმიტომ რომ შევეშულოთ კოსმოსის მშენებლობაში, შევეშულოთ რაღაცების გარდაქმნაში, ბევრი რაღაცა. თქვენ გვინათ რომ ეს ცოცხალი ცა ასე მოწყნილ და ყურებს ზემო და ქვემოთ, ან ყველა ასე იმაშია, რა ქვია, ნეტარებაში და მარტო ზემოთ ქვემოთ დაფრინავენ, რომ ინეტარონ და მეტი არაფერი აღარ უნდათ, მარტო აი ეს ნეტარებით. არა, ცა, ცოცხალი ცა ძალიან დიდ შრომაშია, ჩემო ძირფასებო. თუ ასე მარტივად წარმოიდგინა ჩვენს ყველაფერი, არა, ვერ გავუგებთ. ერთი მეცნიერ სულიერ მოძღვრებაში წერია, რომ ძალიან მალე ადერ პერიოდში, შეიძლება ეს 10 წელიწად, შეიძლება 20 წელიწად, ეს მალე არის, მეცნიერები ცას აღმოაჩენენ როგორც ცოცხალს. და ჩვენ გვექნება ამ ცოცხალ ცასთან კავშირი, როგორც ახლა მობილური და ვის არ ველაპარაკებთ, არა, ეს მოვა ეს დრო, იმიტომ რომ ეს ცა მართლა არსებობს და ის გზაც არსებობს, რომ ამ ცას დაუკავშირდეთ. რა არის ციური ცხოვრება ჩვენთვის? რა არის და ამ მიწიერი ცხოვრების ფუძია? აქ როგორ უნდა ვიცხოვროთ? აი იქიდან დამოვიდეთ, იქით უნდა წავიდეთ, რომ აქ ასე ვიცხოვროთ, აქ ეს განძი შემიძინოთ. ამრიგად რას ვაკეთებ ახლა მე? რას ვაკეთებ და აი ცხოვრების აზრს ასე თქვა ვღეჭა, ხო, ხან ასე, ხან ისე, რომ იქნებით კი არა მარტო გავიგოთ, არამედ მივიღოთ და თქვა კი, რა თქმა უნდა, მაინც მე დღესვე ჩამოწერ რა ცუდი თვისებები მახასიათებს, რომ ნელ-ნელა ამ ცუდ თვისებებს და ცუდ ჩვევებს განუდგე, მოვიცლო თავიდან, რა შეიძლება დღესვე და რა შეუძლია შეუძლებელია უცბად მოიცნო, ნელ-ნელა ვიჩნევ, რომ ბოლო გავსუფთავდე ჩემი ამ სულიერი, ასე ვთქვათ, განახრებისაგან. არა, აი
ეს თუ მივიღეთ, იქნება კიდეც მიღებული გაქვთ და მე არ ვიცი, აბა რა ვიცი, არა, მაგრამ თუ იმას ჭირდებოდა და მე ვიცი რომ ბევრი ახალგაზრდა ისმე სამჩემ საუბრებს და ახალგაზრდებთან ამ ასეთ თემებზე არავის არასდროს არ ულაპარაკია, არც სკოლის მასწავლებელს, არც უნივერსიტეტის პროფესორს და შეიძლება არც ოჯახში ლაპარაკობენ ასეთ რამეებს, არა. ამიტომ შეიძლება ჩემი საუბრები გამოგადგეთ. იყავით სრულყოფილი, ვითხრა იესო ქრისტემ, როგორი სრულყოფილიც არის თქვენი ზეციერი მამა. ხედავ, რა დიდი ამოცანა დაგვისახა, ესე იგი გვითხრა, რომ თქვენში ყველაფერია მოცემული და პირველ რიგში სულია მოცემული, რომლის ძალებიც უსაზღვროა, რომლის განვითარებასაც წერტილი არ აქვს დასმული. ხო? ვიცახით განვითარება, ეს განვითარება მუდმივი ცნება, სადაც არ დავიყოთ, ცაში ვიქნები თუ კიდე მეცხრე ცაზე ავალ, არა? ეს ცნება ყოველთვის თანგაქობა სულ განვითარების გზით უნდა ვიაროთ. ერთი სამყაროდან მეორეში გადავალ, მეორედან მესამეში, მაღლა, მაღლა, მაღლა. ხო? და ამას სრულის სრულყოფა სჭირდება. ეხლა, აი სრულყოფა ხომ არ ნიშნავს ეგოიზმს? ჩემი თავი სრულ ვყო. და ცხოვრება იმიტომ გამოვიყენო, რომ ჩემი თავი სრულ ვყო. ეს ეგოიზმი კი არ არის. ეს ყველაზე დიდი საჩუქარია დაწყებული ახლობლებისათვის და დამთავრებული უფლისათვის. და რა თქმა უნდა, მთელი კაცობრიობისათვის ყველაზე დიდი საჩუქარია. ახლა დავუკვირდით, საიდან მოდის ეს საჩუქარი? თუმე ჩემს თავში კეთილშობილებას აღმოვაცენებ, საცავი ხო მე ეს კეთილშობილება ხომ უნდა გამოვავლინო? ვისთან გამოვავლინო ეს კეთილშობილება? იმასთან, ვისგანაც ვისწავლე, ვინ ჩემი სალისავი იყო. თქვენგან. ხო? დრო შეხვდება, შეხვდება ვინ თქვენგანს, თუ რა კარგი მე ჩემში, ასე ვთქვათ, აღმოვაცენდა და გამოვიმუშავე, თქვენ უნდა მოგიწმათ. თქვენს უნდა დაინახოთ ჩვენში. მე თქვენს უნდა დავინახო. მე უნდა მიხაროდეს თქვენს გვერდით დგომა. მე არ უნდა მეშინოდეს თქვენს გვერდით დგომა. მე რაღაცა ძალას უნდა გრძნობდე, როცა თქვენს გვერდით ვარ, კეთილ ძალას, არა? მე უნდა იმედი მქონდეს, აი თქვენ შორს ახართ, მე აგერ აქა ვარ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ თუ რაღაცა თქვენი კეთილი ააზრეთ, თქვენი კეთილი გული ჩემსკენ გამოგწევთ. მე კიდე თქვენ, აი ეს არის ჩემს თავზე ზრუნვის გამოლენა. მე თუ საუკეთესო ადამიანი ვხდები და ჩვენი დანიშნულება ამ ქვეყანაზე ადამიანები გავხდეთ, ისეთები რომ ღმერთს მოახლოვდეთ. ჩვენი ყველაზე მისაბაძი არსება ეს იესო ქრისტეა. მაგრამ ვიდრე იესო ქრისტემ და ვერ მისულა, მიბაძეთ თქვენს მშობლებს, რომელსაც რაღაცა კაი თვისებები აქვთ, მიბაძეთ თქვენს მასწავლებელს, მიბაძეთ თქვენს მოწაფესაც კი, თქვენ შვილსაც კი, იმიტომ რომ ბავშვები უმციკლონი არიან და ჩვენ გავიმციკლენი, თორემ იბაც სუფთა გული აქვს ჯერჯერობით, ოღონდ გაუფრთხილდეთ, რომ მერე არ დაუბინძოდეთ, არა? აი ასეთი არის ჩვენი ცხოვრების აზრი, ცხოვრების აზრი. საკუთარი შვილების აზრდაც არ არის ჩვენი ცხოვრების აზრი. ვინ ჩაწერა, რომ ჩემი ცხოვრების აზრი ჩემი შვილების ბედნიერებაო, ჩემი ოჯახის ბედნიერებაო, მაშასადამე იმას ცხოვრების აზრი ვერ უბოვია, ეს მიზნებია. და როცა მიაღწევ ოჯახის ბედნიერებას, ახლა სხვა მიზანია დაისახო. ახლა ქვეყნის ბედნიერება, სოფლის ბედნიერება, სხვათა ბედნიერება ისახო, ხო? უნდა გაფართოვდეს, გაფართოვდეს ჩვენი მიზნები, არა? მიზნები მოდიან, შეასრულებენ თავიანთ საქმეს და წავლენ. სამაგიეროდ ამ მიზანთა ფუძეზე სხვა მიზნები აღმოცენდება. ბავშვი ჯერ საბავშვო ბაღს დაამთავრებს, ერთ ესე მიზანი იყო, მერე სკოლა უნდა დაამთავროს და 12 წელიწადმა სკოლაში იაროს, არა? და ბოლო-ბოლო დაამთავრეს მიზანს, უკან ხო არ დაუბრუნდება სკოლას. მე უნდა უნივერსიტეტები მოამთავროს, უმაღლესი ცოდნა შეიძინოს და გავიდეს 5 წელიწადზე, ეს შეიძლება. მე კარიერა, ხედავთ როგორი ცდება მიზნები. მე ოჯახი უნდა შექმნას, საქმე უნდა აიშენოს, არა? რაღაცები უნდა მოიწყოს, სადაც უნდა კარიერაში
დაცინა უდეს და ბოლო-ბოლო მიადგება აქედან წასვლის კარიბჭესაც. არა? აი რომ მიადგები იმ კარიბჭეს და მერტყა დითხას გაწოცლოთ ყველა. მედია ჩემი თქო და სამჯერ ჩემი მოიყარენითო. ისაც ჩემზე უფრო უფოსი იყო ეს, არა? მეცაც მინდა ხუჯერ ბევრი მოიყო, 10ჯერ მოიყარენით, მე არ შურს არავის არაფერი. მოიყარენი, წადიწინ, იცხოვრეთ დითხას, მაგრამ კამარს მაინც მოგვაბამენ რაღაცა დროს. ხო, თანაც მოულოდნელი იქნება ეს ყველაფერი. მოულოდნელი. ისე რომ სრულის სრულყოფის საქმე გადადებას არ ექვემდებარება. დღეები დათვლილია და რამდენია არ ვიცით. ამრიგად შეიძლება დღე დაკარგო, უქმად გაატარო, არ იცოდე რაში დაგეხარჯა ეს დღე, გაგეპარა დღე, უკვალო წავიდა დღე, დღეს არ დაატანე შენი კეთილი კვალი და არ გააყოლეს კეთილი კვალი. შეიძლება ეგრე დღეები ვაბურთავოთ? არა, რაღაცა დროს ამ დღეებზეც მინდა გითხრათ და შეიძლება ეს თქვენი ბავშვებისთვის კარგი აზრდის მასალაც გამოდგეს. ამრიგად ყოველთვის გქონდათ ხედვაში მე და ადამიანები. როგორ ვექცევი ადამიანებს? იმიტომ რომ მათთან სრულს ყოფ. მე და ჩემი ზრუნვა, რაზე ვზრუნავ მე? მარტო ჩემს ჭამას მასზე, ჩემს კეთილ დღეობაზე, მარტო ჩემს ვიწრო ოჯახზე, თუ ეს ჩემი ზრუნვა გაფართოებულია და უფრო ფართოვდება. ზრუნავ ახლობლებზედაც, ზრუნავ უცნობზედაც, ნაცნობზედაც. ესე იგი, ჩემი საზრუნავი თითქმის მთელი პლანეტაა თან და თანობით, თუმცა მაგრამ დავიწყოთ ეს ოჯახით, ახლობლებით. მე და ჩემი საზრუნავი. ეს საზრუნავი რამდენად უმციკლოა. მე და ჩემი საქმე. საქმეები იმისთანა რომ ზოგი მოგწონს, ზოგი არ მოგწონს, მაგრამ შენი გასაკეთებელია საქმე. საქმე რომელსაც მიუდგები უსიყვარულოდ, რასაკვირველია, ცუდ აზრებს გაგიჩენს. მოღმას ამოგიცენებს, არა, რას ვაკეთებ და რისთვის ვაკეთებ და რატომ მე როგორ დავიღალ, როგორ ბავშვმა იციან ამ გაგვნე რატომ მე ეს სწორნა და როგორ წავალო და რაღაცას ვამგვარი. ჩვენც ასე შეიყარე ის საქმე, რომელიც შესაძლოა შენ არ გიტაცებს. შეიყარე არა თვითონ საქმე, არამედ ის ძალა, რაც ამ საქმის შემდეგ შენ შეიძლება დაგჭეს. რა ძალები იქნება ეს? მოთმინება, ნებისყოფა იქნება ეს და საქმის კარგად შესრულება, იუველურად შესრულება იქნება საქმისა. საქმე მას გაიმარჯვა, მეც გავიმარჯვე. ხო? თუმცა საქმე არ მოყარდა, არ მინდოდა, უფრო სხვას გავაკეთებდი, მაგრამ რა კი ეს შემხდა? აი ეს მე და საქმე. როგორ ვარ საქმესთან? გაკვეთილები გიყვარს ჩემო საყვარლო? კარგი თუ მასწავლებლებო, მიგიხარიათ გაკვეთილებზე? რითი მიგიხარით? რატომ მიგიხარით? რომ ორიანები დაწეროთ თუ რომ ბავშვებს სული ჩაუდგათ და ფთებიანები გააგზავნოთ სახლში? თუ ამისთვის მიგიხარიათ, აფერუნ. მაგრამ თუ იმისთვის მიგიხარიათ, რომ ამაზე ხელფასია დამოკიდებული, ნუ რაღაცა უნდა გამოსადოთ თქვენ თავზე სხვა, ეს ცოტა. არა, თქვენმა მისვლამ ბავშვებთან, ბავშვების ნაწილს მაინც უნდა სიხარული შეძინოს. მე უფრო და უფრო მეც და ბოლოს ყველას. ამრიგად მე და ჩემი საქმე, მე და ჩემი სიყვარული აწ უნდა წონეთ. წაიკითხეთ მე-18 თავი აპოსტოლ პავლეს წერილში კორინთელთა მიმართ. პირველი თავი, პირველი წერილი კორინთელთა მიმართ მე-18 თავი. ძალიან გთხოვთ, დღესვე გააკეთეთ ეს, არ გადადოთ, კარგით, და იქ ნახავთ რა არის სიყვარული. როგორია ნამდვილი სიყვარული? იქ ჩამოთვლილია 10 თუ 12 მცნება. ეს მცნებები სათითაოდ აიღეთ და თქვენს გულს მიუყენეთ. თქვენს გულში აი ამ მცნების შესაბამისი სიყვარული დევს თუ თქვათ ასეთი არ არის? თუ თქვათ ასეთი არ არის, მაშ საჭიროა თუ რა ივარჯოთ რომ ასეთი გახდეს? რა აი მოგეცით გზა, ერთ-ერთი გზა მისცათვის თუ როგორ სრულყოთ თქვენში სიყვარული. ამრიგად რას ავიღებთ თან? სულს, ან მდიდარს, ან ღარიბს. ეს რომ მოგეცა მხოლოდ ერთი რამისთვის,
ვიცხოვროთ სული სრულყოფისათვის და ამ სრულყოფაში ვემსახუროთ ხალხს. გაუკეთოთ ხალხს კარგი, კარგი, რაც შეიძლება გვიყვარდეს ყველა, ყველა. არ დავიზარდეთ არაფერი არავისთვის, არავისთვის. ხო, მოემსახუროთ ყველას, ყველას, ყველას მოემსახუროთ. როგორც აპოსტოლე ამბობდა პავლე ისე, ყველას მოემსახურე და ყველას შევეშველეო. ხო, ყველას განურჩევლად. თუ კი საჭირო ხდა ძალით კი არ მივადგები ვინმეს და ვერ შემოხვეწები მომსახურეო მინდა მეთქი. მაგრამ ხედავ რომ ვიღაცა სჭირდება ეს, გაუწოდე ჩიკა წყალი, გაუთიე ღამე. ხო, არ ვიცი კიდევ რა გაჭირდება ჩამარდა კაცი. ხო, თუ სასესხებლად მოვიდაო ქრისტემ თქვა უკან არ გააბრუნო ადამიანიო. არ უთხრა ხვალე მოდი და ხვალ მოქცევო. ან არამაქო არ უთხრაო. ხო. აი ასეთები. ახლა რას გირჩევთ მე თქვენ? რა თქმა უნდა, ბევრ თქვენგანს ახასიათებს გაღეზიანება. სულის მანკია ეს. შეგიძლიათ მოიცნოთ გაღეზიანებები. ოღონდ არ ამკითხოთ როგორ, როგორ თუ აბრაზებენ და თუ ბავშვები ესე იქცევიან და თუ ქმარიას და ცოლის არ დავიყვირო, არ აღშფოთდე, არ გავწყრე. ხო, არ უნდა დაიყვირო, არ უნდა გაწყრედი ახაც. არ უნდა გაწყრე. რაც მოგივი, ის მოგივიდეს გაერიდე იმ სივრცეს. ხო, ამრიგად გაძლევ დავალებას. ვისაც გაღიზიანება, ვერ შეხვალ ჰუმანურ მასალად კლასში, თუ ამ გაღიზიანებას არ მოიცლით და სამაგიროდ არ გამოიმუშავებთ შემოქმედებით მოთმინებას. აი, შემოქმედებით მოთმინება ისე რაში არის? ის იმ ფორმულაში: მიყვარს გზასამცდარი სიყვარულით მოვაწესრიგო. არა, ისე მასში. ვინმეს გააქვთ წყენები, ვინმეზე ნაწყენი ხართ და თუ ნაწყენი ხართ, დღესვე დაურეკე და უთხარი, შენ ჩემი აღარაფერი აღარ მწყინს. შენგან მოდი რა შემირიგდი. მე გულში აღარაფერს აღარ მიტოვებ, მარტო მიყვარხარ და მინდა რომ ყავდე. თუ გითხრა რომ კიო, რა თქმა უნდა მეც მინდოდაო, მაშინ შეგიძენია მეგობარი, ახლობელი და გაიხარი ამით. თუ გითხრა არავითარ შემთხვევაში, შენ უკვე შენი გააკეთე, შენ უკვე შენი სული სრულყავი და ნარჩენ იმანი ზრუნოს, იმანი ფიქროს. მაგრამ თუ არ დაურეკა, თუ არ მიიხვა, თუ გულში არ ჩაიხუდები, თუ არ წაიტირებ რომ მოგიტევო, არა, თუ ამებს არ ჩაიდე, მაშინ მე ცოდვა გაწევს შენ. ცოდვა. წყენები გქონია და წყენა უკვე ცოდვა არის. არა, ეჭვები გაქვთ. ეჭვიანი ქალი ქმრის მიმართ. ჯ გაუხსენი ეგ შენი ეჭები, წყნარად ეკითხე რაში ესაბლიქება გაგიმართოს, ქალო. გეშლება რაღაცები, ანდა იქნება გამოკითხოს და გითხრას. ხო, იყო ასეთი წამცდა და მიუტევეთ. უნდა მიუტევოთ, აბარა. არაფაჩუნო ფეხები და ხელები, რა აბა ეს მიუტევო, უნდა მიუტევო ყველაფერი ადამიანს. მიუტევ, მიგეტევება, არ მიუტევ, არ მიგეტევება. ლოცვაში არ არის ასე ჩაწერილი. მიგვიტევა თანანადები ჩვენი, ვითარცა მიუტევთ ჩვენ, მოყვას და ჩვენ თავო. შური, სიძულვილი, უხეშობა, დამცირება, აჰა, ეს ზოგიერთი ჩამოთვალე. დანარჩენი, თქვენ გაზომეთ თქვენი სიწმიდეები, ჩემოსაყურდებო და ალბათ ჩვენ შევხვდებით ხოლმე, მე მინდა ჩემი თავი დაგანახოთ. განა იმიტომ რომ თქვენ მითხრათ, ოი რა როგორი კაცი, არა. მე მინდა რომ ჩემგან თქვენ რაღაცა მოგივიდა და მინდა რომ თქვენგანაც მივიღო რაღაცა. ალბათ შევხვდებით ერთმანეთს და გავცხოვთ ეს შენი გრძნობები, ეს შენი კეთილი, მაგრამ თუ ეხლა სხვასთან არ ვივარჯიშებთ, ერთმანეთს ვერაფერს ვერ გავუცდით. არ გვექნება. ისე მოჩვენება იქნება. შეიძლება გულში ერთმანეთი ჩავიხუტოთ და დავცილდებით და ყველაფერი წაიშალოს ჩვენს გულში. ახლა მე ვამთავრებ ჩემს საუბრებს. ალმასსა და ბრილიანტის ამბავი არ დაივიწყოთ. ეს არის მშვენიერი ხატი, რომ მიხვდეთ როგორ საჭიროა სულის სრულყოფა და რა გაქვთ თქვენს თავში, თქვენს სულში მოსაწესრიგებელი. არა, სხვა დროს ეხლა ჩაწერილი მქონდა მე და გვესაუბრა მისიაზე და სხვა ამგვარზე, მე და გვესაუბრა მე დროს როგორ მიაგნო ილიამ თავისი ცხოვრების აზრს, როგორ მიაგნო. გახსოვთ მგზავრის წერილები რო ჩამოდიოდა,
Rusetiden de gaz, terk, şeh kurup da tan. Mjelops. Raunda gaketos. Rogurda moikis, iki terkse elapara gibi. Mozrauba da marto mozrauba. Çemu tergovo. Ara. Da dabrunda sakartoloş. Erdi dabrunda. Udidesi çorimis azrit. Emsahuros ers. Svaramisus, umsahuriye İlyas. Arvicid misi, kerzo surilebi, ziriti, oşakrobili, raundoda da, rogor, egoizmi, arakon yasad, esi gazi ratavi eristis. Da, erits, ermats miyigo, misi sazurlebi tutsa, lu, vigatsa marda upasa, magram es eri araris, vigatsa garitsa marda upasa, misi huatsa magram, erma, miyigo, es sazurlebi. İkla, davalebe biçem o cirpase bu. Birveli, ayım sağubar, sana saklamet kuentan konda, çoru bir sazır şu sakı para, ayım sağubar, redakciya gavuk etet. Kadaydan et kağalse, çağaz soret, amokda çemiz zetmeti seyit koyabı, kağaz soret, çinada da bebrom mevçili ve sorat verç arma utkuy, redakciya gavuk etet. Çağumadı tükeni azrebi, mi uçeret, tüton tüken rogor pikropt, tüken çoru biz azırze, Radas kuna ve midi kar tukena. Ara, mi uçarı, deseniz de, es erti davaleba. Me ore, titon çorubis azır, arga çavu pikirde çimu cürpase bu. Tu tukens es azırı kondat, razmi mugaksinet. Me ore sakme şekedet, ki kondat magram, ase çorubdit tu ara. Çorubis azırı da çorubdit, tu çorubis azırı kondat, magram çorubdit, Çeli ay çeni sıkıldıysa mutlulle bebek. Sat savide rab çamur rauna ko, rami büyüko visrat avartwa, radavi me gumu gebonu da sıkwa. Tuam azre bir çorub dedi. Başka çorub bir sazri taroza şemo gidiyat. Baram tu çorub bir sazri gulşi çayı dedi. Esuke sıkwa sakmıyor. Baş tu çorub bir sazri kukondat gada nergetes gulşi. Amaş yuvarcışet. Darodizda üç ot varcışi. Ay dres davet çoğut, rukort ki sahup edem tarzıba, mi obrudi kmar, şuiz, sols. Çapik di rağat sebze, ayıgı kağalda daceri kağalze, rağatsa. Şeni hazrebi gadmu apkuye zedda, an inane, şey inane, an madlerba gamusakı vinves, daureke vigatsas da utkari, iz samadöveli sitwa. Ay esik neba, çorubis azris, gulşi, gadan ergo. Da ez çorubis azırsa pikri, siz marşıya çakvet tüken. Siz mari mogonilya araymet orum davi sönü. Da sxeuli isönü, şemu cırpasov, instrumenti isönü. Bakın, suli arasodes, sulma zili aritsiz, araris. Ma sulu huizavs. Da suli çoruba gırzeldeba, suli andurus. Tavis angelozeps xudeba mastan urtiertobashia madgan darigebeps igebs da sheileba ro gagiqvizebat svanerad moiktset amiton sulsats mietsi davaleba rom kargi ambebit gagagujon meore dres ayes erti davaleba da erti kide monaxi dragatsadro rom tkes mosavlebdeps chaudarot Ну мямас варкмеб сулиерибис гакветилеби, маграм შეიძლება сулиерба вигац сармоецон да жер эс термини майза майц сколебши верашас знеобис гакветили. Хо. Камонахет рагаца дро. Ал гакветилебис шенде, ал моипарет ерти гакветили. Ан исе дааджгубет цондоро ерти гакветили тависпали гагехтет квираши да айам ерт гакветизе. Башета İsaubret, ara rokurs masalı bedma zevudan kuyamot. Armide ase garşamo şemo isinde utkar başımo. Ay çen ertiç revar, ertiç gubi kavat sade bida. Çen ertmeni salbat mevgubre bunda gahte. Rokuri mevgubre bi. Ay gahte şen biznesmeni gahte bi, şen metsneri gahte bi. Şeragat şeragat sada. Ertmen sudam harida uçer turun çorba salyan zaneliya. Harda çere biz garışe. Marto çoruba arga muguva. Ya bu da kadar kedot. Rogor başınıp tam bombalas. Ertmeti rogor büyükas. Da daya tütonu tut adam tkvas. Vin rogor uvars. Romes buli gibi ya tur. Ağzı şıma gibi. Çen sakartoloşi. Şemçide ez gayz gayz raz dasavda çiğo akla. Çen tas tikiyat şemu vardı. Rato şemu vardı. İçeyit.
იმით რომ ჩვენ ქიმიას ვასწავლით და მეგობრობის ქიმიას არ ვასწავლით. ფიზიკას ვასწავლით და გულის ფიზიკას არ ვასწავლით. აი რატომ შემოარგა. ჩვენ ვაყრით თავზე ცოდნებს რომ გამოსდები ჩააბარონ და არ უნერგავთ გულში სიბრძნებსა და სიკეთეებს რომ ეს ცოდნები კეთილად გამოიყენოს. მაშ ჩაატარეთ ამ კვირის განმავლობაში ერთი გაკვეთილი. მიგუწვანით ეს მეგობრობას. ანდა აი ასე ილიას აკაკის ბოდიში ვაჟას თემას გაცემა და არას შური. არა? კეთილ შობილებას მიუძღვენით. არჩიე თქვენი თემა, რომელი უფრო ჭირჭირთ კლასში. ბავშვთა ურთიერთობის მასალაზე და გულწრფელად ისაუბრეთ. ისე რომ როგორც პარლამენტს გამოაქვს რაღაც გადაწყვეტილება, ბოლოს ბავშვი მივიდნენ დასკვნამდე, ეს დასკვნა ყველამ გულის ფისაზე დაიწეროს და მეორე დღიდან ყველამ აკონტროლოს თქვენი მეშვეობით, რამდენად ეს საქმე სრულდება. აი, მე დავამთავრე ჩემი საუბარი თქვენთან. როგორ მინდა რომ ყველას თვალებში გიყუროთ და გითხრათ, რა კარგები ხართ და როგორ მართლა მიყვარხართ. მას ჩვენ ვაშნებთ ეროვნულ საქმეს და ამ საქმეს ქვია ჰუმანური საქართველო. ეს ცხოვრება შენდება თქვენი მეშვეობით. მადლობთ ყურადღებისათვის.